Cine se arce unul programis parglepșit Ribuls Morigis a prezidentul candidatii Ețuia. Octombrie septembrie Laboristului Partiei lideri Shalva Natelashvili Tribulis municipalității mosahleobas șeptă de sacutari se arce unul programa Gațno. Sadguris teritoriaze candidatis gamoçenam interesianim smenelebis tavshegra ganapiroba. Ჩვეული რიტორიკით შრომის პარტიის ლიდერმა ქვეყანაში არსებული ვითარებაზე ისაუბრა და არც კონკურენტების შეფასებას მორიდებია. Razi იხარჯებიან, razi აკრავენ ამ დიდ ბანერებს, razi ხარჯავენ მილიარდებს და მილიონებს ამ საარჩევნო რეკლამაში შემთთვის გაუგებარია. Candidatii საარჩევნო programis, ძირითადი ნაწილი საყოველთაო უფასო განათლებას, ჯანდაცვის სრულყოფას, ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის აღდგენასა და გაძლიერებას მოიცავს, რაც შალვა ნათელაშვილის განცხადებით პირველ რიგში რუსეთის ბაზრის გახსნითა და მასთან სავიზო რეჟიმის გაუქმებით უნდა იქნეს მიღწეული. Შეხვედრის ფორმატიდან გამომდინარე საპრეზიდენტო კანდიდატმა მოსახლეობის მხრიდან დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა და სხვადასხვა ტიპის დაპირებებით გასცა. Დავბრუნდებით აფხაზეთში და ცხინვალში. Მაშინ, როდესაც დავიბრუნებთ რუსეთს როგორც ეკონომიკურ ბაზარს. Იმას შეომეგობრებო, რომ 4 წელი მე გაგათავისუფლეთ საკასო აპარატებისგან. Დახსოვთ თქვენ ხო, რომ დავიწყეთ ვილოს რევოლუცია 2015 წელს. Გარგაცო. Ხო. 4 წელი ხო გაგათავისუფლეთ საკასო აპარატებისგან. Არა ინტერესებს. Დაპირდებით, რომ საკასო აპარატებს ჩემი ხელით დავამტროთ თუ გავხდეთ ეს. Ან არ იქნება. Დასწრებული. Სანამ ჩემ ხალხს არ დაუბრუნდება ღიმილი, რომელიც ასე საოცრად უხდება. Მანამდე არ არსებობს მე ვიცხოვრო კარგად. ჩემ ქვეყანა ცხოვრობდა სუდა და მე ვიცხოვრო კარგად, ამას არ დაუშვა. Კითხვა ტყიბულის შახტებზეც დაისვა. Ტყიბული შახტა, რაც არ უნდა კარგი ინვესტორის ხელში ჩავარდეს, ვერ გახდება ის ბაზისი, რომელიც ჩვენ ოჯახებს სიკეთე შემოიტანს. Ტყიბული შახტა სჭირდება სახელმწიფო მართველობა. Ტყიბულის ქვანახშირი ეს არის ოქროს მადანი, რომელიც უნდა დაბრუნდეს სახელმწიფო საკუთრებაში და სახელმწიფო და ბიუჯეტი უნდა იყოს პასუხისმგებელი უსაფრთხოებაზე. Თუ არ იხოცებოდნენ ჩვენი ვაჟკაცი ბიჭები იქა მაღალ ხელფასზე, უმუშევრობაზე, კომპენსაციაზე, დაინვალიდების დროს პენსიაზე და ყველაფერზე უნდა იყოს, მათ შორის მკურნალობაზე, მათ შორის დასვენებაზე, მძიმე პირობებია, ბავშვების გაგზავნა, აღიქინო ძალები, ამას სახელმწიფო უნდა, ამას ვერ ბეჟვაში უნდა, ვერ ნატელაშვილი, ვერ მოაგვარებს, როგორც კერძო. Დღეს ჩვენ მოვივლით ტყიბულს, ამ ზონის სოფლებს და ბაღდადის სოფლებს, დაახლოებით 20 დასახლებული პუნქტი უნდა მოვიაროთ და მინდა გითხრათ, რომ ვიღებ ძალიან დადებით ენერგიას, როცა ხვდები აი ასეთ ლამას, ამაყ და ქედმოუხრე ხალხს და კიდევ ერთხელ ვწმუნდები, რომ ამათი მოტყუებდა და რასაც მთავრობა აკეთებს იმ პოლიტიკის გაკეთება, არის უზარმაზარი ცოდვა, რომელსაც ვერ გამოისყიდიან ვერანაირი აღსარებით. Ხალხს უნდა დროზე მიხედვა და არა დაპირებები და მერე იმის ახსნა, რატო ვერ ასრულებენ დაპირებებს. Ასე ლაპარაკობს უყალა, რა ასრულდება და რა არა, სხვა არის. Განსხვავებული სხვა კანდიდატების როგორ ვთვლით? Განსხვავებულია მაგენი ყველა ერთი მეორესაგან. ყველა სამის პროგრამა აქვს. ძალიან ბერს უყვარს და აი ღირსეული კანდიდატია რო იტყვიან. ისეთი პროგრამა აქვს რომ აი ხალხისთვის რო იქნება და ქვეყნისთვის. ყველას ბავშვებისთვის, ახალგაზრდა მოხუცებისთვის. აი სანატრელი პრეზიდენტი და ნამდვილად რო ქვეყნისთვის იქნება. აი ეს იქნება ჩემი სიტყვა და შეასრულებს კიდევაც რასაც ამბობს ნამდვილად კარგი ოჯახი და რა პიროვნება არის იდეალური რო იყვნენ ძალიან კარგი პიროვნება. Მე თავიდან არ მომისმენია ხბოლოს მოვედი და ისე ძალიან მიყვარს მაგი და მივწებ მას. Რადო არის განსხვავება? Არის მაგი არის ალალი კაცი და მე მგონია ყველაფერს სიმართლეს აქვს. Სანდო არის ძალიან მაგაცი მოსაწონია მაგის საუბარი რუსეთთან თუ იქნებით კარგად ყველაფერი აფხაზეთის დაბრუნდება და რუსეთის დაბრუნდება. Მე მაბრძოლეს იგინ არაბლის გულისთვის და გევარდაგერ ახლა გადაღრიგი ხალხი არაფერში არ ვარგივართ არევის ოსეთშიდაც ბრძოლობდი და აფხაზეთშიდაც ბრძოლობდი თუ იქნება დაბრუნება რუსეთთან კარგი ურთიერთობა გვექნება ყველაფერს კარგად იქნება. Ტუბუში წინასაარჩევნო კამპანიის დასრულების შემდეგ ლეიბორისტული პარტიის ლიდერი საწირის ორპირისა და კურსების მოსახლეობასთან შესახვედრად გაემგზავრა. Იმეც ვიქონებ, რომ 27 ოქტომბერს გამარჯვების არწივი ტყიბულიდან აუბრინდება. Გაიხარ.